მოგესალმებით, პატივცემულო მეხუთე კლასელებო, მშობლებო და მასწავლებლებო, ჩვენ ვასრულებთ მეხუთე კლასის სახელმძღვანელოს პირველი ნაწილის მეშვიდე პარაგრაფს, რომელსაც ჰქვია რიცხვების გამრავლება და გამრავლების თვისებები. ამოსახსნელი დაგვრჩა საშინაო დავალებების ამოცანების. ჩვენ პირველ ვიდეოში ვისაუბრეთ თეორიულ ნაწილზე, განვიხილეთ გამრავლების თვისებები, მეორე და მესამე ვიდეოში ამოხსნით საკლასო ამოცანები, მეოთხე ვიდეოში საშინაო დავალებაზე გადავედით და შევარჩიეთ სწორი პასუხი, ამ ბოლო ვიდეოში ჩვენ დაგვრჩა ამოცანების ამოხსნა. მოდით შევუდგეთ, ეს არის 61 გვერდი, მე-12 ამოცანა, შეკრება შეცვალეთ გამრავლებით. მოდით შევცვალოთ შეკრება გამრავლებით. ამასობაში კოღოები მკბენენ. ჩვენ გვაქვს ჯამი 4 ცალი გვაქვს 12, 4-ჯერ 12. ესე იგი მე-12 ამოცანაში ჩვენ გვაქვს რა? სწორი პასუხი იქნება 12 გამრავლებული 4-ზე. ეს არის A პუნქტი. B პუნქტი. A6 + A6 + A6 + A6 + A6. ეს არის A6 გამრავლებული 5-ზე. A6 გამრავლებული 5-ზე, მაგრამ თქვენ სახელმძღვანელოში პასუხში წერია A6 გამრავლებული 6-ზე. ალბათ გამომცემლობაში მოელანდათ კიდევ ერთი A6 ჯამში. სად იპოვეს, არ ვიცი. ასე რომ არ დაიბნეთ, თუ სახელმძღვანელოში იპოვეთ არასწორი პასუხი, ხდება ხოლმე. სხვა კომენტარს ამაზე არ გავაკეთებ. მოდით G პუნქტზე გადავიდეთ. 7A + 7A + 7A, ეს იქნება 7A გამრავლებული 3-ზე. ეს იქნება 21A. პუნქტი D. M + M + M + M, ეს იქნება 4M. მე-13 ამოცანაზე გადავიდეთ. გამრავლება უნდა შევცვალოთ შეკრებით. ნუ 3 გამრავლებული 9-ზე, მე-13 ამოცანა, ეს იქნება 9 + 9 + 9. A პუნქტი, B პუნქტი. 4 გამრავლებული 15-ზე. 15 + 15 + 15 + 15. ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ 4 + 4 + 4 + 4 15-ჯერ იგივე იქნება. G 5A. ეს იქნება A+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 
სახელმძღვანელოში მოელანდეთ, არა 5 ცალია. D D 3 გამრავლებული 4b-ს, ეს იქნება 4b + 4b + 4b. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეცდომები არის გამომცემლობის ბრალი, ალბათ. გამომცემლობის ბრალი იქნება, რადგან ალბათ არ მიაქციეს ყურადღება, რადგან ბევრი ციფრია, ბევრი ასოთი გამოსახულება, ბევრი მონაცემია. არის შესაძლებელი, რომ სხვადასხვა ადამიანები კრებდნენ კომპიუტერზე ამოცანების პირობებს და პასუხებს. არ არის გამოცემული, რომ სხვადასხვა ოფისებში ხდებოდა ეს ყველაფერი, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ფაქტია, რომ ჩვენ გვაქვს საქმე შეცდომებთან და მაქსიმალურად ვცდილობთ ეს შეცდომები ვიპოვოთ და თქვენამდე მოვიტანოთ, რომ თქვენ სახლში არ დაიბნეთ და არ ეს მოსწავლეებზე საუბარი, ვინც დამოუკიდებლად ხსნის ამ ამოცანებს და პლუს ამას კიდე მშობლებსაც, რომ არ დაემართოთ რაღაც დეჟა ვუ, რომ იციან მათემატიკა, ბევრმა იცის მათემატიკა, მშობელმა კარგად და საკმაოდ კარგად და ძალიანაც კარგად, მაგრამ როდესაც ეს შეხედავ ამოცანებს და ამოცანას და წერია ის, რაც არ უნდა ეწეროს, რა თქმა უნდა, უკვე საკუთარ თვალებს აღარ უჯერებ. ვეღარ უჯერებ საკუთარ თვალებს და გონიერ რომ აი რაღაცა ხდება შენს გარშემო. მაგრამ სინამდვილეში არც არაფერი ისეთი კარგი არ ხდება, ამ შემთხვევაში შეცდომა უბრალოდ. მე-14 ამოცანაზე გადავიდეთ, ისარგებლეთ გამრავლების თვისებები და იპოვეთ 125 გამრავლებული 256 და გამრავლებული 8-ზე. გვახსოვს, რომ 125 გამრავლებული 8-ზე ეს არის 1000, ესე იგი მე-14 ამოცანის პირველი A პუნქტის სწორი პასუხი იქნება 256-1000. მე-14 ამოცანა A პუნქტი. გავამრავლეთ, ესე იგი 125-8-ზე მივიღეთ 1000, 1000 გავამრავლეთ 256-ზე მივიღეთ 256-1000. პუნქტი B. პუნქტი B, აქ რა უნდათ? ესე იგი 25 უნდა გავამრავლოთ 102-ზე
და 20-ზე გვახსოვს რომ 25 გამრავლებული 2-ზე 20-ზე ეს არის 50, 50 გამრავლებული 102-ზე იქნება, ესე იგი 102-ის რომ 100-ზე რომ გაგვემრავლებინა, ხო, გვექნებოდა 102000, მაგრამ 102000-ის ნახევარი იქნება 51000, ესე იგი B პუნქტის სწორი პასუხი იქნება 51000. G პუნქტი, ну, აქ ყველაფერი მარტივია, 5067 გამრავლებული 56-ზე მინუს 256-ზე მინუს 256 გამრავლებული 5067-ზე, რა თქმა უნდა, G პუნქტის პასუხი იქნება 0. ისევე როგორც D პუნქტის პასუხი იქნება 0, რადგან აქ იგივეს ვაკლებთ, იგივეს და გადანაცვლებადობის თვისებას ვიყენებთ. მე-15 ამოცანა. თითოეულ შესაკრებში ნამრავლის შეცვალეთ ჯამი და მიღებული ჯამი ჩაწერეთ ორი თანამამრავლის ნამრავლის სახით. Ну, 2A + 6A, ეს იქნება 8A. მე-15 ამოცანა, ეს იქნება 8A. A პუნქტი, B პუნქტში 3B + 5B + 3B, ეს იქნება 11B. 11B. G პუნქტი, 3X + 5X იქნება 8X. D პუნქტი, 2X, 2Y + 4Y + 3Y, 2 + 4 6X + 3 იქნება 9, ესე იგი 9Y იქნება სწორი პასუხი. შემდეგი მე-16 ამოცანა, განრიგებადობის თვისების გამოყენებით ჩაწერეთ ჩხილების გარეშე. Ну, ძალიან მარტივი ამოცანა მე-16. აქ ჩვენ გვაქვს 6 გამრავლებული A + B-ზე, ეს იქნება 6A + 6B. ეს იყო A პუნქტი. B პუნქტში ჩვენ გვექნება 10 გამრავლებული X + Y-ზე, ეს იქნება 10X + 10Y. A G პუნქტი, ეს იქნება 3 გამრავლებული 2A და 3B ჯამზე, ეს იქნება 6A + 9B. და პუნქტი D, ეს იქნება 2 გამრავლებული 3X + Y-ზე, ეს იქნება 6X + 2Y. მე-17 ამოცანაში რას გვეკითხებიან? ცნობილია, რომ A ნული არ არის და A-სა და B-ს გამრავლი არის 0, ესე იგი იპოვეთ B. B მე-17 ამოცანაში, B მე-17 ამოცანაში უდრის 0-ს. მე-18 ამოცანა, ცნობილია, რომ A და B განსხვავებული რიცხვებია. A - B გამრავლებული C-ზე უდრის 0-ს, იპოვეთ C. Ну, ამ შემთხვევაში C-ს იქნება მე-18 ამოცანაში C იქნება 0-ის ტოლი. მე-19 ამოცანა, ცნობილია, რომ 4 გამრავლებული A -12-ზე უდრის 0-ს, იპოვეთ 3A + 4-ის მნიშვნელობა. ესე იგი, რადგან 4 გამრავლებული, აი მე-19 ამოცანა. აქ რა უნდათ? ესე იგი, 4 გამრავლებული A -12-ზე უდრის 0-ს. ესე იგი, A უდრის 12-ს. ხო, სწორია. ესე იგი 3A + 4, ეს იქნება 3 გამრავლებული 12-ზე + 4, ეს იქნება 36 + 4, ეს იქნება 40. უბრალოდ ამან ჩვენ მიგვანიშნა, რომ A უდრის 12-ს. ამოცან მე-20 ამოცანა, გამოიყენეთ ჯუბდებადობის თვისება და გამოთვალეთ. ესე იგი 23 გამრავლებული 24-ზე, გამრავლებული 6-ზე, გამრავლებული 4-ზე. 25-ს ვამრავლებთ 4-ზე, მივიღებთ 100, ესე იგი 230 გამრავლებული 6-ზე, 6 დაგვეჩაგრა და მე-20 ამოცანაში, ამოცანა ნომერი 20, A პუნქტში სწორი პასუხი იქნება 13800, B პუნქტში 17 გამრავლებული 2-ზე, გამრავლებული 3-ზე, გამრავლებული 5-ზე. 2-ს ვამრავლებთ 5-ზე, მივიღებთ 100, 17 გავამრავლოთ 10-ზე, იქნება 160, 160 გავამრავლოთ 3-ზე, იქნება 510. პუნქტი G. 5 გამრავლებული 63-ზე, გამრავლებული 20-ზე, გამრავლებული 3-ზე. 5 გამრავლებული 20-ზე იქნება 100, 63 გამრავლებული 100-ზე იქნება 6300, რომელსაც ჩვენ გავამრავლებთ 3-ზე. და ჩვენ მივიღებთ 18900. GD 102 გამრავლებული 125-ზე, გამრავლებული 8-ზე, გამრავლებული 3-ზე. 125 გამრავლებული 8-ზე იქნება 1000. ესე იგი 102 გამრავლებული 1000-ზე იქნება 102000.
რომელსაც ჩვენ გავამრავლებთ 3-ზე და მივიღებთ 306 600 306 1000. ეხლა მე 21 ამოცანა გამოიყენეთ განრიგებადობის თვისებად და გამოთვალეთ 101-ზე. ანუ ეს არის 106-ზე პლუს 1-ზე იქნება 606. 21 ამოცანა. 606 იქნება სწორი პასუხი A პუნქტის. B პუნქტის 208 გამრავლებული 7-ზე. 207-ზე იქნება 1400, 8-ზე 56. ესე იგი პასუხი იქნება 1456. 102-11-ზე, 111-ზე პლუს 2-11-ზე, 111-ზე იქნება 1100, 211-ზე 22. სწორი პასუხი არის 1122. 1122. და D პუნქტი 109-ზე. 109-ზე იქნება 900, 309-ზე იქნება 27. ესე იგი იქნება 927. 900. მაგრამ თქვენს პასუხებში ყველა პასუხი არის არასწორი. ყველაფერი არის არეული. ამ შემთხვევაში ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის გამომცემლობის ბრალი. ყურადღებით, ყურადღება მიაქციეთ ამ ამოცანის პასუხებს. ყველა არის არეული. საერთოდ აბსოლუტურად ყველა არის არეული. რა ხდება, ვერ გავიგე. 22 ამოცანას მივხედოთ. ტურისტებმა პირველ დღეს 52 კილომეტრი გაიარეს, მეორე დღეს ორჯერ მეტი. რამდენი გაიარეს ტურისტებმა ორივე დღეს? პირველ დღეს გაიარეს 42, მეორე დღეს 42 გამრავლებული 2-ზე, ეს იქნება 84. 84 პლუს 42 ჯამში იქნება 126 კილომეტრი. 22 ამოცანაში იქნება პასუხი 126 კილომეტრი. შემდეგი ამოცანა არის 23. კინოდარბაში 24 რიგია, თითოეულ რიგში 50 სკამია. რამდენი ადგილია კინოთეატრში? 24-ს ვამრავლებთ 50-ზე. და ამით ჩვენ მივიღებთ ულამაზესად 1200. 23 პასუხი სწორი. 23 ამოცანის სწორი პასუხი არის 1200. 24. ოთახში 26 თაროა, თითოეულ თაროზე 60 წიგნია. სულ რამდენი წიგნია ამ თაროებზე? რა თქმა უნდა, 26 რომ გავამრავლოთ 60-ზე, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ გავამრავლოთ, შეგვიძლია 20 გავამრავლოთ 60-ზე, 100-ს მივიღებთ. 6 გავამრავლოთ 60-ზე, მივიღებთ 360. 1200 პლუს, ანუ 20 ვამრავლებთ 60-ზე, ხო? 20 მივიღებთ 1200, 6 ვამრავლებთ 60-ზე, მივიღებთ 360, 1200 პლუს 360 იქნება 1560. 24 ამოცანის სწორი პასუხი იქნება, ესე იგი 1560. ეხლა 25 ამოცანა. AB მონაკვეთის სიგრძე CD მონაკვეთის სიგრძეზე ორჯერ მეტია. ამასთანავე ცნობილია, რომ AB მონაკვეთის სიგრძე CD მონაკვეთის სიგრძეზე 30 სანტიმეტრით მეტია. იპოვეთ AB და CD მონაკვეთის სიგრძეები. ესე იგი ვიცით ჩვენ, რომ ერთი არის ორჯერ მეტი და რაც 30 სანტიმეტრით მეტი. ესე იგი ერთი არის 60 სანტიმეტრი, მეორე არის 30 სანტიმეტრი. 25 ამოცანის პასუხი, ესე იგი AB მონაკვეთის სიგრძე არის 60 სანტიმეტრი, ხოლო CD არის 30 სანტიმეტრი. 60 არის ორჯერ მეტი ვიდრე 30 და 60 არის 30-ით მეტი ვიდრე 30. 26 ამოცანა ვნახოთ. წავშალოთ ის, რაც ჩვენ გვაქვს, ადგილი აღარ აქვს პრაქტიკულად დაფაზა. ვნახოთ 26 ამოცანაში რას გვეკითხებიან. გამოიყენეთ გამრავლების თვისებები და ფრჩხილების გარეშე ჩაწერეთ. კი ბატონო, ჩვენ ეს უკვე ძალიან კარგად ვისწავლეთ. ფრჩხილების გახსნა ქვია ამას და ფრჩხილებს ძალიან ადვილად ხსნით გამრავლების თვისებების გამოყენების მეშვეობით. ასე რომ ეს უკვე ჩვენთვის პრობლემა არ არის. მოდით ნახოთ კონკრეტულად რა ხდება ამ 26-ე ამოცანაში. გამოიყენეთ გამრავლების თვისებები და იპოვეთ პასუხი. 26-ე ამოცანა.
26 ამოცანა. ესე იგი 4 ა პუნქტი. გამრავლებული 2x + 3y. 4 2-ზე იქნება 8x-ი. 4 3-ზე იქნება 12y. b 3 გამრავლებული a + 4b-ზე, ეს იქნება 3a + 12b. თქვენს ამოცანაში პასუხში არის შეცდომა, მიაქციეთ ყურადღება. მე ახლა არ მახსოვს იქ რა წერია, მაგრამ შეცდომა. ახლა ვნახოთ მე7 ამოცანა. მე7 პარაგრაფი, რომელი ამოცანა ეს? ეს არის 26 ამოცანა. 26 ამოცანა, აქ წერია 3a - 12b. აქ მინუს არსად არ გაუვლია ხალხო, მეგობრებო. ასე რომ კიდევ ერთი ხელ დიდი მადლობა ალბათ გამომცემლობას, ხო, ავტორები ესე შეცდომას არ დაუშვებდნენ, იმიტომ რომ ძალიან კარგი მათემატიკოსები არიან. G 5 გამრავლებული 12a + 3b + c, ეს იქნება 60a, ხო, ვამრავლებთ, + 15b + 5c. შემდეგი D პუნქტი, D პუნქტი იქნება 20 გამრავლებული 3m + 4n + 1z, ეს იქნება 60m, ხო? 60m + 80n + 20. 27 ამოცანა, გამოიყენეთ ჯუფთებადობისა და გადანაცვლებადობის თვისებები და გაამარტივეთ გამოსახულება. 3a გამრავლებული 12-ზე იქნება 36a. ნომერი 27. a 36a. 3-ს ვამრავლებ 12-ზე და ვამრავლებ a-ზე. b 5x გამრავლებული 5y-ზე, ეს იქნება 10xy. g 25a გამრავლებული 8b-ზე, ეს იქნება 25 გამრავლებული 8-ზე, ეს იქნება 200, ესე იგი იქნება 200ab. და პუნქტი d m გამრავლებული 23-ზე, გამრავლებული 6z. ესე იგი 128 mn, 128 mn. ანუ ჩვენ 23-ს ვამრავლებთ 6-ზე და m-ზე და მერე n-ზე. მე 22 ამოცანა. მე 5 კლასის 19 მოსწავლიდან თითოეულმა საახალწლო 7 ლარის საჩუქარი მიიღო. დანარჩენი 9 მოსწავლიდან თითოეულმა 5 ლარის. სულ რამდენი ლარის საჩუქრები მიიღეს მოსწავლეებმა? ესე იგი 19-მა 22 ამოცანა. რა კარგია ჩვენს გვაჩუქონ საახალწლო საჩუქრები. 19 გამრავლებული 7-ზე + 9 გამრავლებული 5-ზე, ეს იქნება 123 + 45, ეს იქნება 178 ლარის საჩუქრები მიიღეს. 29 ამოცანა, ექსკურსიისთვის შეგროვებულ თანხას ადგენს 12 ცალი 5 ლარიანი და 5 ცალი 10 ლარიანი და 16 ცალი 2 ლარიანი. სულ რამდენი ლარია შეგროვებული? ესე იგი შეგროვებული არის რამდენი? 29 ამოცანა არის, ესე იგი 12 ცალი 5 ლარიანი, ანუ 60 ლარი + 5 ცალი 10 ლარიანი 50 ლარი + 16 ცალი 2 ლარიანი, ეს იქნება 60 + 50 + 32 იქნება 152 ლარი. 20 ამოცანა, პორტოხალს ერთნაირ ყუთებში მწკრივად აწყობენ. ყოველ მწკრივში 8 პორტოხალია. ყოველ ყუთში მწკრივების ოდენობა აღნიშნეთ m-ით და დაწერეთ გამოსახულება m ყუთში პორტოხლების ოდენობისთვის. პორტოხლების ოდენობა იქნება 8 გამრავლებული m-ზე და n-ზე. ანუ 8 პორტოხალია მწკრივში, 8 არის მწკრივები არის n, ანუ 8n არის ყუთში და m ცალი 5-ია, ესე იგი გვექნება 8mn. 21 ამოცანის პასუხი არის 8mn, გემრიელი ტკბილი არომატული პორტოხალი. 21 ამოცანა, 1 მეტრი შალის ქსოვილი 16 ლარი ღირს. ბამბისა 8 ლარი. რამდენი ლარით მეტი ღირს 5 მეტრი შალის ქსოვილი 5 მეტრი ბამბის ქსოვილზე? ანუ გასაგებია, რომ 16 გამრავლებული 5-ზე - 8 გამრავლებული 5-ზე. 5-ს გამოვიტანთ ჩვენ ჭხილებიდან, დაგვრჩება 16 - 8, ეს იქნება 8. 5 გამრავლებული 8-ზე, ეს იქნება 40. 21 ამოცანის სწორი პასუხი იქნება ესე. ნახეთ,
16 გამრავლებული 5-ზე მინუს 8 გამრავლებული 5-ზე ეს იქნება 5 გამრავლებული 16 მინუს 8-ზე ეს იქნება 5 გამრავლებული 8-ზე ეს იქნება 40. აი ასე იქნება სწორი ამოცანა. და ბოლო 32 ამოცანა, ისევ ტრანსპორტზე, ჩემი საყვარელი ამოცანები, 32 ამოცანა. სატვირთო მატარებლის შემადგენლობაში 24 ვაგონია. მათგან 8 ვაგონი 42 ტონიანია, თითოეული 42 ტონა ტვირთს იტევს, 8 ვაგონი 43 ტონიანი და 8 ვაგონი 45 ტონიანი, რამდენი ტონა ტვირთს დაიტევს ეს მატარებელი? Ну, დაიტევს რამდენს? ესე იგი 42 გამრავლებული 8-ზე პლუს 8 გამრავლებული 43-ზე პლუს 8 გამრავლებული 45-ზე 8-ს გამოვიტან საერთოდ დაგვრჩება ჩვენ 42 პლუს 43 პლუს 45. Ну, ეს 42 პლუს 43 ეს იქნება ჩვენთან ჯამში, ეს ყველაფერი იქნება, ესე იგი 95 პლუს 45, ეს იქნება 150, 150 გამრავლებული 8-ზე ეს იქნება 1200 ტონა. აი ამდენს იტევს ჩვენი ძირფასი სატვირთო მატარებელი. ეს იყო ბოლო ამოცანა, ეს იყო ბოლო ვიდეო მე-7 პარაგრაფის. ამით ჩვენ დავასრულეთ ეს პარაგრაფი. ნატურალური რიცხვების გამრავლება და გამრავლების თვისებები, მაგრამ საუბარი ესეთი კონკრეტული და წერტილოვანი გამრავლებაზე ჩვენ არ დავასრულეთ. ამით ჩვენ შემდეგ მერვე პარაგრაფში უკვე ვისაუბრებთ გამრავლების შედეგის შეფასებაზე და წერით გამრავლებაზე. ანუ შემდეგ პარაგრაფში ისევ ჩვენი საუბრის თემა იქნება გამრავლება. ამოხსნით ჩვენ ყველა ამოცანას და ნელ-ნელა მოვემზადებით ისეთ საინტერესო თემისთვის, რომელსაც ქვია საკოორდინატო ბადე. მაგრამ ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ უკვე მეცხრე პარაგრაფში და ჩვენ პირველ რიგში შემდგომ სერიაში შევხვდებით უკვე, როდესაც განვიხილავთ მერვე პარაგრაფს ისევ და ისევ გამრავლებაზე. მე თქვენ გემშვიდობებით დროებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. კარგად იყავით.